კაცი უნდა კაცი იყოს, ჰამატანიც და გამატანიც, თავის თვინაც ხვების თვინაც, სიხარულის მამატანი. ზოგი მარტო მის თვინ არის, ხვის თვინ არაა. ეს დათო, ანი დღეს არის გამოცდაზე. გამოცდა თუ ჩააბარა, არის შენი დამსახურება. თუ გამოცდა დღეს ვერ ჩააბარა, შენი ამბავი დამთავრებულია. გამარჯობა, ანი, შენი იმედი ფაქს. მოდი. რა გვინდა დღეს, ანი, ჩვენ? აი ეს ჯეტური, ვიძახით, ხო? ჯეტური, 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 ესმის დიდს და პატარას. და მინდა მთელ საქართველოს მოსახლეობას უთხრა. ჯეტური უნდა შეიძინო მხოლოდ მათ მოტორსის ცენტრში. ვინაიდან ჩვენ ვართ ამის ოფიციალური წარმომადგენლები პეკინიდან. და თუ შეიძენთ აბაშის წარმომადგენლებთან, მერე გექნებათ ის პრობლემა, რაც ბევრ ვიღაცას აქვს, ხო? აქედან გამომდინარე, შეიძინეთ ჯეტურის ახალი მოდელები, რომელსაც ახლა გაგაცნობთ, გაჩვენებთ თბილისში, ქუთაისში და ერთ კვირაში უკვე ბათუმში. და მინდა პირველ რიგში რაც მინდა გითხრათ, ქუთაისის ცენტრის ახალი ცენტრი იგეგმება და ისე იქნება ესეც და ეწერება დიდი ასოებით ჯეტური. რაც შეეხება ბათუმს, ბათუმში ცენტრი იქნება, რომელიც კავკასიაში არ იქნება, იმაზე უკეთესი. მოდი დავიწყოთ განხილვა. ახლა დიდი ბუმი არის ამ T2-ებზე, ხო? ვთქვათ, დღეს T2 არის ყველასთვის მისაღები ავტომობილი, რატომ არის როგორც ბენზინი, რომელი აქ? ბენზინები იქით. ეს არის ჰიბრიდი. აი ეს არის ბენზინი, ეს არის ჰიბრიდი. ხოლო ეს რა ავტომობილია? პირველად ვნახე. ჯეტურ T1. T1, ჯეტურ T1. უყურე. მოდი ახლა განვიხილო და ვანახოთ ჩვენ მოსახლეობას. და ისეთ რამეს გეტყვით, რომ ალბათ ყველას ინტერესის საფუძველი ექნება. აი უყურეთ, ეს არის T1, თქვათ. აი ეს არის T1. და არის 4-4-ზე და არის ძალიან კარგი ავტომობილი. გიო, შინდ ნაჩვენე. T1. ეს იცის დღეს უკვე ახალი ვარიანტია. ეს არის დაშინგის 26 წლის მოდელი. და რატომ უნდა იყიდოს მათე მოტორში? იმიტომ რომ გარანტიას ვაძლევთ ყველა ავტომობილზე. 10 წლიანს. კი ბატონო. და ქუჩა-ქუჩა არ უნდა იყიდონ. ეს ჯეტურია, ჩვენი ბრენდია, ხო? თავი რო ჩამოიყიდონ, ხო, მაინც ჩვენი ბრენდია ეს, ვისაც უნდა ჩამოიყიდოს, რა ვიცი, ახლა ჩვენი ბრენდია და კი ვყიდით აგერ, ხო? რაც შეეხება ამ ჯეტურს, ეს ჯეტური, რომელიც მასიურად დღემდე იყიდებოდა, ხო? კი ბატონო. მოდი, გაისა, ზიო, გამოწიეს ავტომობილი. რატომ დღეს რა გვინდა? აი ეს არის ჯეტურის ახალი ვერსია. დიახ. ჰიბრიდი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ ბენზინის ძრავით, ასევე plug-in ჰიბრიდია და შეგიძლიათ დატენოთ ავტომობილი, გაიაროთ დატენვით 130 კილომეტრი და ასევე ბენზინის 1.5 ტურბო ძრავი აქვს, რომლითაც შეგიძლიათ ჯამში გაიაროთ 1000 კილომეტრი. დაათვალიერებიე, ნახე. როგორც ხედავთ, ავტომობილს აქვს აქსესუარები ძალიან ბევრი. ხედავთ, რომ აქვს კიბე, ასევე დანამატები, კუთი. ანი, შენი შეყვარებულის მამას შენ გინდა რომ შეუთვალო ხვალ, რომ ჩვენ ახალი ავტომობილები ყავ ჩამოყვანილი და ერთი ავტომობილი უნდა უყიდოს თან ერთ ავტომობილს თავის ფაში გაუკეთებთ, ხო? დავუკლოთ, ხო ბატონო? ხო რა, ერთი კიდე დავუკლოთ თავის ფას. თავის ფას დავუკლოთ. კარგი, მოდი ჯერ ვანახოთ მოსახლეობას, იმიტომ რომ ეს ძალიან ინტერესის სფეროა ეს ავტომობილები, უყურე. ეს იცით თქვენ კიბე ასასვლელი, ეს საბარგული და ეს არის გიბრიდი. გიბრიდს რო ეძახიან, გიო, გამოდი. ეს გიბრიდი. ეს არის გიბრიდი. 2026 წლის მოდელია, ხედავთ ორი ეკრანი აქვს ავტომობილს. ახლა უყურე. აი ეს არის იგივე ნავაროჩენია ესეც, ნავაროჩენია ისიც, ახალი ვარიანტებია და ეს არის ბენზინი, ხო? მოდი ვნახოთ. ჰანი, თქვი პირადად ეს გინდა თუ ის გინდა, რომელი გინდა? დათო, ა? ჯეტურ T2. T2, ბენზინი. იმიტომ რომ ბენზინის სიტუაცია ესეა. ავტომობილი, რომელიც არის ბენზინი, საერთოდ არის ძალიან კარგი. და ეს ავტომობილი არის ძალიან კარგი. მოდი, ახლა მოსახლეობამ ზუსტად რო იცოდეს. ანი, ჩვენ გვყავს 50 შავი სალონით, უმაღლესი კომპლექტაციით ჯეტურ T2. და ესეთი პირობა არის. თუ ხვალიდან ჩვენ 50 ავტომობილია, 26 წლის მოდელი, 10 წლის გარანტიით, full options ეძახიან თუ რას ეძახიან? ჩემ დროს full options ეძახდნენ, შენ დროს? უმაღლეს კომპლექტაცია ქართულად. შენ დროს რას ეძახიან ვიზია? უმაღლეს კომპლექტაცია. უმაღლეს კომპლექტაცია. ჩვენ გვყავს 50 ავტომობილი. ხვალიდან ვინც შეგვიკვეთავს ჩვენ ამ ავტომობილს და გზაში არის და ვინც დააბევებს ჩვენ ავტომობილს მივცემთ 30,500 დოლარის ექვივალენტ ლარში. კიდევ ვიმეორებ, მერე რო არ იყოს გაუგებრობა. ბიძია, ორჯერ უნდა უთხრა კაცს და ორჯერ რო ეტყვი და რო ვერ გაიგებს და მაინც კარი აქით არის, ეტყვი რომ აქით წადი, კარი ღიაა და აქით მიდის დაკეტილისკენ, ფანჯრისკენ და ამტვრევს და გადახდება, მერე ფეხს მოიმტვრევს, ხო? ბევრმა მოიმტვრია ფეხი, ხო? როგორ შეიძლება ქუჩა იყიდულობდე ავტომობილს, ხო? 30,500 დოლარად. რო ჩახვიდე ახლა პეკინში და იყიდო და ჩამოიყვანო, დაგიჯდება ერთი 50,000 დოლარი. 30,500-ად ჩვენ თბილისში მივცემთ 10 წლიანი გარანტიით ჯეტურ T2-ს 26 წლის მოდელი. აი, აჩვენეთ თავისი ოღონდ ყველაზე კარგი ნავაროჩენი იყო ჩემ დროს, ეს ეძახდნენ, თქვენ დროს უმაღლესი კომპლექტაციით. აქსესუარები ეს კიდევ, აი შეხედეთ სხვა თემაა. ნებისმიერი აქსესუარი რამე თუ უნდა, პრობლემა არ არის. ბატონო გიორგი, კიდევ ერთჯერ გავიმეორეთ, ჩვენ 26 წლის მოდელ ავტომობილებს ვაძლევთ ამ ფასში T2-ს. ხოლო აი ეს ავტომობილი აქ ადგილზე მყავს და მობზანდით და შეიძინეთ. რაც ადგილზე მყავს, ადგილზე თავის ფასი ექნება. რაც შეეხება ამ ავტომობილს. ლისიანგ 6, ლი 6. მოდი ცოტა მოწი ერთი. ჩვენ თურმე მე არ ვიცოდი აბაშაში, ჩხოროწყუში, მარტვილში, სენაკში, ზუგდიდში, თურმე ყველგან გვიყურებენ და სამეგრელოში დაიწყო ავტომობილების გაყიდვა. რატომ? იმიტომ რომ კარგ ფასში აძლევ და კარგ ავტომობილს. მეგრელები. ახლა ავტომობილი ცუდი რო იყოს, ჩვენ მეგრელებს ან მეგრელებს ვაკადრებთ, ან ვინმე ეს არავის. აი ეს ავტომობილები, რომლებსაც ჩვენ ვყიდით, ეს არის საუკეთესო ავტომობილები, რომლებიც გუშინ ფოთში გაიყიდა, აბაშაში გაიყიდა, სენაკში გაიყიდა, ზუგდიდში გაიყიდა, წალენჯიხაში, ჩხოროწყუში და ერთი ვინმე არის მოსული და უკმაყოფილო? საერთოდ არა. აი უყურე, სამეგრელოში კი არა, მთელ საქართველოში ვყიდით, ხო? და უკმაყოფილო ადამიანს ვერ ნახავ. ახლა ეს ავტომობილი. აი უყურე, ამ ავტომობილს ვყიდით ერთი რაბჩიტირეს ფასში. უყურეთ, აი ეს არის სასწაული ავტომობილი. დავათვალიეროთ ინტერიერი. აი ლი 6, ლი 7, 8, 9. მოდი ბიძია, მოდი. ესეთი ლამაზი გოგო ხარ და ეს რა არის ჯეტური? მოდი ამაში დაჯექი და ეს ვაყიდიოთ, ხო? დიახ, კარგ ფასშიც ვიცით. აიყურე, სურათი გადაუღე, გაუგზავნე და უთხარი, რომ ამ ავტომობილს ჩვენ თქვენ მოგცემთ 35000 დოლარის ეკვივალენტ ლარში. აი უყურე, ეს არის ჰიბრიდი. დიახ, ესეც ბენზინის და plug-in ჰიბრიდი ელექტროძრავით, რომელიც სრული დამუხტვით და მაქსიმალური სავსე აუზით გადის 1200 კილომეტრს. უყურე, ერთი კლიენტი აგერ ყავს, ხო? დიახ. ეს გოგონა არის გასათხოვარი და ერთი მანქანა რო დაახვედროს სასიმამრომ, ხო? სითევში. ეს რა არის? არაფერი. ხო არაფერი არა. შენ მოდი აქ ბიჭო. მოდი აქ. მერაბი. ახლა შენ ჩაჯექი კარგ მანქანაში და კაი სასიძოა, ხო? ა? მწვანე თვალებით. ცუდი ბიჭი არ არის, კარგი ბიჭია, ხო? სურათი გადაუღე. ო და ხო იცი როგორც ხდება, რა არის ბიჭო ერთი ავტომობილი ესეთი ბიჭისთვის, ხო? თან ჩვენ ახლა თავის ფასში ვაძლევთ. შენ საიდან ხარ ბიჭო? სენაკი ბატონო გელა. სენაკი. მარტვილი. წალენჯი ხარ. შენ? მესხი ვარ მე. აი. აი. და მუღურე ახლა. ვერ ჩაბარა გამოსტა თუ ჩა. მესხი ვარო და უფროსობა მინდაო, ხო ხედა? ახლა როგორ იქნება მესხი მეგრელების უფროსი გამოვა? არ გამოვა. არ გამოვა. ჩემი სეიფის გასაღები შემიძლია ამ კაცს ვენდო, იმიტომ რომ ეს არის ოჯახში, კარგ ოჯახში გაზრდილი. აგერ მერაბი უწესიერესი კაცია, ხო? იგივე დათო, იგივე ანი, იგივე გიორგი და ყველა ეს ბიჭები, ვინც ჩვენს კომპანიაში მუშაობენ, ხო? 10 არ მუშაობს და 20 ბევრი მუშაობს, ხო? აი უყურე როგორ არის. აი ეს ბიჭები ავტომობილს რო გაყიდიან, ტყუილს გეტყვიან, ან ცუდს გეტყვიან, ან ვინ გათქმევიებს დღეს შენ ტყუილს, ხო? ტყუილს იტყვი და არის ხო იცი რაც ქვია, არ შეიძლება ტყუილი არასდროს არ უნდა თქვა, ადამიანი არასდროს არ უნდა მოატყუო. ეს არის ავტომობილი, შეიძლება გაფუშტეს ავტომობილი, მაგრამ უნდა შეუკვეთო ან უნდა შეუცვალო. ერთი სიტყვით, ჩვენ ვიწყებთ ხვალიდან უკვე ჯეტურების T2-ის გაყიდვას, 50 ავტომობილი გვაქვს, გეუნებით შავი სალონით, 26 წლის მოდელი და უმაღლესი კომპლექტაცია. უმაღლესი კომპლექტაციით და მისი ფასი იქნება 30500 დოლარის ეკვივალენტი ლარში. ოღონდ პასპორტის კოპია უნდა მოიტანონ და უნდა მოიტანონ ფული. დაპაჭკული. აქ მე მარტო ფულის შოვნას ხო არ გასწავლით. ჯერ უნდა ისწავლო სინდისი, ნამუსი, კაცობა, ღირსება და მერე მოდის ბიზნესი, ხო? ეს როცა ადამიანს ახალგაზრდას აქვს, მაშინ უკვე შეგიძლია შენ ჩაერთო ბიზნესში. აქ თქვენ სწავლობთ ყველაფერს ერთად და ამიტომაა, რომ ნებისმიერ თქვენთაგანს, რომელიც ჩემს კომპანიაში აქ მუშაობენ, დახუჭული თვალით გენდობი. და მითხარი, რომელ კომპანიაში გენდობიან? ორშაბათს მუშაობს, სამშაბათს არ მუშაობს. და აქ რამდენი ხანია მუშაობთ, ხო? ასე მგონია აქ დაიბადე ბიძია. ხო? შენც, რა ვიცი. ესია. ათე მოტორსი ერთი დიდი ოჯახია. კი, აქ ჩვენ ვართ როგორც ერთი ოჯახი, აქ ისე არ არის, რომ ჩემი თანამშრომლები არიან, არა, ეს ახალგაზრდები არიან, ჩემი ძმაკაცები და დღე და ღამე ერთად ვარ და ზოგჯერ არის, ხო იცი, როგორ და ჩვეულებრივად. ჩვეულებრივად ვართ მეგობრები, ხო? კი, გეთანხმებით. პასპორტი გაგვიძია? ხო, უნდა ხო. ავტომობილის ტარება იცი? კი. სიგნალის მიცემა იცი? ხო, რატო არ უნდა დაждდეს მაშინ მანქანაზე, ხო? ხო, მისცეს თქვათ მართვის მოწმობა. და კვირა დღეს რატო არ უნდა წახვიდეთ და რატო არ უნდა გაატაროთ დრო? კარგი გაგებით ყველგან უნდა წახვიდეთ და მანქანების მეტი რა გაგვყავთ და ყველანაირად გექნებათ ხელი შეწყობა. მოდი აბა დავემშვიდობოთ და მაყურებელს უთხრათ, რომ აუცილებლად უნდა მოვიდნენ მათე მოტორში და ახსენი კიდე ერთჯერ რატო? გვაქვს სერვისი, გარანტია და საუკეთესო ფასები. 30500 დოლარში უმაღლესი კომპლექტაცია ჯეტურ ტეორი, სრული ბენზინის ძრავით. თბილისი, ქუთაისი, ბათუმი და მალე თელავი. ისურვებთ წარმატებას. გელოდებით ხვალიდან.